მოუჩით მეთქი ახლა არ გადამარჯვა პროფესორი. და სხვა ხატო სატანები ხარ. ვალა და ხა ხელი დედა სუფეხებზე კიდე. და და ხატო თემ ახლა არა ნორმალურები ხარ. მეუბნები შემოუშვი. ნინა ხარ ესე. ესეთი გინა. ესეთი ბანება. ჩემი საქმე, ჩემი კარგი. პაპარიანო. და დაუსვი ახლა ნერვებს. და უკვე. ვარი და საქმე მიცოდი. მიაქვს ვარი და საქმე. დარჩი იმას. Ama o işi başarılı.